გადმოვა პრობლემა რა. მე გასაურო დაგომაგა ვაში ორი წუთი. ხო? მეტი არ გინდა. ორი წუთი წუთი ხოვედ და 15 არ არის ხო ხარ. მე პირადად მე ვიზი მანქანა მისვლის. ორი წუთი რა. არ შემიზღუდოთ ადვოკატს კლიენტთან გასაუბრების უფლება. ესე მიზღუდავთ კლიენტთან. ხო, არაფერს არ მიზღუდავ. ხო, არა, ჩემი დასაჯდომი ყოფილი. ხო? არა, ერთი წუთით უნდა გავისაუბრო. არა, არ შეიძლება. არა, რა. კლიენტთან ნუ მიზღუდავთ გასაუბრების უფლება. კონსულტაციის უფლება. ჭირდება ადვოკატი მოითხოვა დაუყოვნებლივ აქვე ადვოკატს და ეს არის კანონით გათვალისწინებული უფლება. ამას ვერ შეგვიზღუდავთ ჩვენ. სამერე ხო საუყოვნებლივ დაკავებისთანავე გოდიშ არა დაუყოვნებლივ შეუფლება აქვს მოითხოვოს ადვოკატი მას თანხოს გასაუბრება ხო 4 პიროვნება 4 ერთდროულად თორე გავისაუბრები ამიტომ ადამიან დავით დაამთავრეთ საუბარი ადამიანთავრები და აი თამათი და დაამთავრეთ ხაბატმა დაამთავრეთ მეორე მოხნაში დაამთავრეთ ხო და ისე გავაგზავნეთ საუბარი და დაამთავრეთ ხა ხაბატმა თუ გინდა ხაბატმა გადავდეთ აი ამდენი ხარ ხო დაამთავრეთ ეს ხო დაამთავრეთ რაღაც საუბარი გვიზღუდავთ უფლებას ხო ვინ არანაირი როგორია გვიზღუდავთ ჩემთან საუბარი კი კი ჭირდება ადვოკატი ჭირდება ხა გამოგძანდი ადვოკატი მოვა შენთან და გავიგე ხო და აი ვაქარი და გვაცადე მე ხო მოვითხოვე ადვოკატი შენ მითხარიო მე სახელი შეგიძლიაო ადვოკატი შეგულო აი მარტივად სამართლებრივად ვიხსნით მე ვარ ადვოკატი გამოგძანდი დავითის ადვოკატი ვარ ჭირდება კონსულტაცია ადგილზე ხო და ნუ მიზღუდავთ ამ უფლებას ხო ნუ მიზღუდავთ რა ვქენ არაბი და არანაირი უფლებას არ უზღუდავთ და არა მაშინ წასაუბროთ ორი წუთი არაფერს არ წუთი არ წამ პოლიციის მანქანა პოლიციის მანქანა მაშინ გადმოიყვანო ჩვენ ჩამოვიზარდეთ მაშინ გადმოიყვანო ბატონო ჩამოვიდა ხო არა მაშინ ეს მაშინ გადმოიყვანო ჩვენ მანქანა ჩამოვიზარდეთ კი ეთქოს დაუყოვნებლივ შეიძლება მანქანა ჩამოვიზარდეთ ისე დამელაპარაკეთ ჯერ თუ შეიძლება პოლიციის მანქანა მე გამჟღერ გასაუბრო ორი წუთი პოლიციის გასაუბრება გასაგები ახობზივად გასაგები პოლიციის მანქანას პოლიციელმა შემიშვა გასაგები ხა თუ შეუყვანები მითხოვს მოითხოვა გასაუბრება და კონსულტაცია ადვოკატთან ამიტომ ნუ მისყიდა მასაკი თუ ერთი წელი ჩამოგზავნეთ მანქანას ვერ ჩამოვაკო ვერ მომატოვე მანქანის უფლება არ აქვს ვიზატი იქ დაელაპარაკო სა დროებით დაკავს ბატონო შეიძლება მიგზავნოს დაგასაუბრებას დაუყოვნებლივ ადგილზე მოითხოვოს ადვოკატი და ადგილზე და ორი წუთი რა წვიდას წვიდავს დროში დროშიოთ შეზღუდული ხო უნდა წავიდე ორი წუთი გავკლიენდი ჩვენ ორი წუთი იყავი და გავიდოთ ხო თქვენ არა არა ის გავი მეორე მაგაში უცხოდ ორი წუთი რაც რაც ამდიხას უკვე მორჩებული ხალბატონთან მორჩი ჩვენ დამთავრებული ამდიხას უკვე მორჩებული მორჩი შეგიძლია ხალბატონო ხალბატონო ჩაუმზა ორი წუთი რაც უნდა მეტი კი არ გინდა უცხოდ ორი წუთი საქმე გასაუბრო შეიძლება გასაუბრო და ორი წუთი ხო ხო ხო